უძველეს უბნებს. დავიწყებ ოკეის ხიდიდან. შემდეგ გამოყვები წარმატებული სარეაბილიტაციო პროგრამების შედეგი არის დღევანდელი არაჩვეულებრივი წარმოდგენილი სპექტაკლი, რომლის რეჟისურაც და დადგმას და სცენარის ეკუთვნოდა მსჯავრებულ ხალბატონებს. ასევე მე მინდა აღვნიშნო რესოციალიზაციის კუთხით გადადგმული ნაბიჯები, წარმატებული ნაბიჯები, რაც გამოიხატება სამკერვალოს გახსნაში, აქ უკვე 25 ხალბატონია დასაქმებული. მე მინდა აქვე დიდი მადლობა უთხრა ევროკავშირს და ეს არის ნათელი მაგალითი ასევე სახელმწიფოსა და არასამთავრობო სექტორს შორის ურთიერთობისა. ჩვენ გავაფართოვებთ ამ პროგრამებს, რამე თუ ვთვლით, რომ ეს არის დანაშაულის პრევენციის წინაპირობა. დღეს დავესწარი ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას, რომელიც გულისხმობდა სამკერვალო საწარმოს გახსნას და ეს შემთთვის ძალიან საინტერესო გამოცდილება. ეს არის იმის ნიშანი, რომ დონორების, არასამთავრობოებისა და სამინისტროს ერთობლივი ძალისხმევით საშელოსულობის დაწესებულებებში მყოფ ადამიანებს შეუძლიათ მიიღონ ცოდნა, რომელსაც გამოიყენებენ როგორც დაწესებულებაში, ისე გარეთ. ჩვენ ძალიან მოხარგლები ვართ, რომ ეს საწარმო გაიხსნა. გვექნება ანაზღაურება, რომელიც საშუალებას მოგცემ ჩვენს მოვეხმაროთ და ჩვენს ოჯახებსაც დავეხმაროთ. დიდი მადლობა ყველას, ვის დახმარებითაც ეს საწარმო გაიხსნა. ეს იყო ჩვენი იდეა, პატიმრების იდეა და დავწერე სცენარი. ეს არის ჩემი პირველი სცენარი, თუმცა მანამდე შევისწავლე ტექნოლოგია სცენარის წერისა და მე ძალიან მიხარია, გვერდში დაგვიდგა საჩელახსულების დეპარტამენტის სამინისტრო და განსაკუთრებით ჩვენი დაწესებულების დირექტორი ქალბატონი ნესტან ვერულაშვილი. დავდგით, დღეს შედგა პრემიერა, ფიქრობ, რომ არაპროფესიონალების კვალობაზე იყო ძალიან კარგი. ისეთ ბედნიერი ვარ მე დღეს, იმიტომ რომ ძალიან ისუათად ყოფილა, რომ ესე აღელვებული გავსულიყავი თეატრიდან, როგორ მუშაობენ, როგორი სიყვარული აქვთ პროფესიისადმი და ეს არის თეატრის არსი, რომ სიხარული მიანიჭოს მაყურებელსაც და თვითონაც როგორ სიამოვნებას იღებენ. ამიტომ არ ვიცი, საოცრება ტრიალებს დღეს აქ და ძალიან მიხარია, რომ ამ ყველაფრის მომსწრე ვარ და ულოცავ ამ ხალხს ესეთ მაგარ პრემიერას.